ბოლო მეათე სპექტაკლია უკვე. ძალა აღარა გვაქვს არა და მე სმოდულა აღარ შემიძლია ასე დავდივარ რა. მოფამფალებული ვარ რა. და ვარ ისე რომ ერთი ღვერთო გვათამაშე ახლა კარგად არაფერი არ დაგვემართლოს და დამთავრდა რა ეს დიდი გასროლები მაინც ლონდონში ვიცი რომ ეს შექსპირს თამაშობ როგორ ეჭვიანად არიან ყველანი. და გამოგვიძახეს რა სცენაზე გვიძახიან რომ გამოდით და იქ იწება მარტო რიჩარდი გამოდის და იწყებს მონოლოგს და მე უნდა გამოვიდეს ზის ხარაბაძეზის და ეს ის ფაჩუაშვილი ხარაბაძე თამაშობს კლარეს რიჩარდის ძმას რომელიც იქვე ორ სურათში კლავს ეს ვაკეთებს რომ ხვდება ეს ახერხა აქტიურად დათამაშა ხარაბაძეს ხარაბაძეს ესე კლარეს კლავს და ცოტა ხნის შემდეგ მესამე სურათში მერე უკვე ლედიანას ზედ კუბოსთან ხმარობს რა ასე არის აი რამას როგორ მეწოდებიო ფაჩუაშვილი მეორება აი რა გინდა ახლა ეგ გასვლის რა სინატრებდი ახლა რა გინდა რა სინატრებდი მე თქვი აი ეს ფანდეს მოკვდილა შეყავდებო რა გასული ვიქნებო